დილა მშვიდობის ხალხებო. გაუმარჯოს. კინაღამ დრო გამეპარა. კინაღამ. ამას ასე ვუდებ. რო ძაღლები, რაც მასევდებ ხოლმე ძაღლები არ შემოდი. სანამ კუხნაში შევალ, ნაგავი გადავყარე და მომძვრა ეს. მისამაგრი და ვეღარ გავიკეთე ჭუჭყიანი ხელებით. ესე იგი. უნდა გავიქცე თბილისში. დღეს ნინოც უნდა წამეყვანა გეგმიურ შემოწმებაზე, მაგრამ ექიმა დამიბარა სამში მიგონი. ხო და სამშაბათია. ან სამში ან ნუ ყოველ შემთხვევაში სამშაბათი იყო რა და არ მახსოვს რიცხვი ზუსტად. ხო და მეთქი შანსი არ არის სამშაბათს. სხვა დღე ჩამინიშნეთ თქო რომ ფიზიკურად სამსახურში ვარ და ვერ გამოვალ რა და წინაზეც მეთქი ხუთშაბათს, იმიტომ ვიყავით თქო. ხო და შემიცვალა რიცხვი. მე ვერ ხუთშაბათს მიმყავ. მაგრამ ისა წამალი უნდა გამომიწერა, წამალი უნდა ავიღო ახლა. თან მივდივარ ერთ საქმეს. მართალია ცოტა ეზქნა რა მაგრამ საქმე ვიცი წამიხარ ხო? ხავაჭამე და სკოლაში წავიდნენ ბარბარე და ნინო და ლაშა. ავმოდუღოთ თან და პატარა ვიდეოს მერე გავიქცე. დილით ექითა ეზო მივალაგე იქითა მხარე რა. რამდენი ხანია მე ესე ნორმალურად არ დამილაგებია და რაღაცა ნაგავი გავიტანე და კარგად გავუნგლე. თორე აქამდეც ჩავწერდი ვიდეოს მე სანამ ცოტა მოწესრიგდი. მოკლედ წინა ვიდეოზე ვთქვი დაბლა რო ვიჯეთ მე მგონი რომ ვიდეოზე ვთქვი რომ რაღაც არის მეთქი, მაგრამ ვერ გავამხელ მეთქი, იმიტომ რომ ვიღაცა ჩამიშვებს. მაგრამ აზრი არა აქვს ეხლა და გეტყვით. იმიტომ რომ ვისთვისაც მალავდი, მან იპო. ხო და ცოტა გული დაწყდა რომ 31 ტანი ვერ მივიტანე. მაგრამ არ დალა შემებრუნებთ, სხვაგან დადეო და მეთქი იყო საქმე, რა ვიცი, წიგნებში. არქში დევ წიგნებია დევ რაღაცა. ნანდაბალზე დავდი, იმედი არ გადმოვა და წამოდით ბიბლიოთეკაში. თქვენ იცით რომ ბარბარეს ტელეფონი ჩაუვარდა წყალში. წყალში რა აუზში. იცურავა თურქეთში და მოკლედ ის ტელეფონი დღემდე არ ჩართულა და არ შეირთვება. დაშალალაშა, მაგრამ არ შეირთვება. ხო და ისედაც გეგმაში მქონდა მე ბარბარისთვის ტელეფონი რომ ეყიდა, რომც არ ჩავარდნილიყო წყალში, რადგან აღარ ვარგოდა რა, მთელი 4 წელი ძალიან ჭედავდა და სკოლის რაღაცებსაც ვეღარ აკეთებდა მოკლედ და ნუ მეთქი რა უყოთ ახლა ჩავარდა. შეხედეთ. წიგნები. აბას უყიდე ტელეფონი. და გუშინ წინ აღმოუჩენიე. და თვითონაც ეგრეთ წოდებულად გამუტყდა ვაიმეო დედასო სიურპრიზი რაღაცა ივანისთვის უთქვია. არ მიმიცია ჯერ. იმიტომ რომ ამას არ აქვს დამცავი ეკრანი. ხო და დამცავი ეკრანის გარეშე ბარბარის ტელეფონი მისცე, იგივეა რომ ისევ გადააგდო. არა, მოხმარება იცის, მაგრამ რა ვიცი, ახლა ხო არის დაუვარდებათ და რაღაც. ხო და თან ეს უნდა წავიღო და გავუკეთო დამცავი ეკრანი, რომ მივცე უკვე რა აზრია, რომ იპოვა და ნახა და მივხვდა რომ თავისი იქნებოდა. ეს ჩემია. ეს ჩემია. მე ხო თქვი თურქეთში სანამ წავიდოდი, მინდოდა რომ ის მექნა, რა ქვია, მეყიდა ტელეფონი. მაგრამ ბევრი ხარჯების გამო ვეღარ. და ვიფიქრე რომ ეხა იმას ვიზავნებ, რომ ჩამოვამექნა, რადგან ბარბარემაც დააჩქარა თავის ტელეფონის ყიდვა. გამოდიოდა რომ მე უნდა განვადებით გავუმეტანა ეს. Honor 200. ხო და განვადებით არ გამომიტანია. ვიყიდე. მაგრამ ლაშას ვესესხებული. სჭირდებოდა და მეთქი არა ისა სანამ დაგჭირდება მეთქი ჩაგასესხებ. განვადებაში გადაყრას შევნია სუფთა ფული მივცე. ხო და არც მე არ მიხმარია 3 დღე, არ გამიხსნია ტელეფონი თუ მეოთხე დღეა დღეს. იმიტომ რომ ჩემსას არც დამცავი აქვს და არც ბუდე. და მაღაზია მიდივარ ვარ კეთილში რომ უნდა ჩავცვა რომ უკვე ახალი ტელეფონზე შევაფრთხილოთ ხოლმე ვიდეოები. ხო და ესე იგი ის სიურპრიზი რომ ბარბარისთვის 31-ში უნდა მიმეცა ჩაშალა იპოვა. ზოგადად ბარბარი ძალიან მიყვარს წიგნები და ბიბლიოთეკაში ბოდიალი აქვს, პატარა ბიბლიოთეკაში და შედეგი სახეზია. ჯერ რაღაცა ვერ აღმიქვია რომ რა ქვია ტელეფონი მაქვს ახალი. ჯერ რო არ ვხმარობ და არ ვიღებ, არც კი ამომიღე. ხა შეიძლება ვიღაცა თქვას რომ რა გინდა თუ არა გიღიო და რაღაცა, მაგრამ იქვე განა ჩემს გამოჩენაზე იყო პრობლემა უიმე ჩემსას არ გამოვაჩენ მეთქი და რაღაც. იქვე ის პოინტში ვერავინ ვერ მოარგო ბუდე და ვერც ისა რა დამცავი. და მე მასე კიდე დაცვის გარეშე არ მიყვარს არა ყიდვა რა ხმარება ან დამივარდეს ან რაღაცა ხო ხდება. ხო და არც კი ამომეეტ ყუთისდან 1 მეტრაში არ გამომიწევია ტელეფონი. ხო და დღეს ეგ უნდა წავაბრძანე. ხო, ეხლა რო ფიქრობ, რომ ამ ეს თვეც როგორი კაი ხარჯიანია იმ ექსკურსიების და პლუს ეხლა ნინოც ისიც კაი ვქენი მეთქი თან რო ამბობ, რომ ვიყიდე უკვე. რომ ამ ხარჯებსაც ეხლა ჩვეულებრივ დავფარავთ და რაღაც, მაგრამ რო გამეაზრებინა ვიტყოდი, რომ მოდი ეს თვეც და მერე ვიყიდი მეთქი და შეიძლება მერე საერთოდ გეგმიდან ამოვარდნილიყო, ასე რომ მიხარია მაინც, რომ ყველაფერს მიუხედავად ვიყიდე. ხო და ხომ ამბობ, ჯერ არ გამითავისებდი, ხელში არ მჭერია. და საკმაოდ დიდი მოთმინების უნარი მქონია, რომ არ მივკარებულ ვარ. არც მქონდა დრო, იმიტომ რომ ვიყიდე თუ არა სამუშაოზე გავედი და ეს ორი დღე იმდენად დატვირთული დღეა, რომ მოვდივარ იქიდან ანუ სახალხო მარშრუტით მოძრაობთ რა და მასე როდესაც მოვდივართ, იქ ჩვეულებრივ გვაქვს ვანა ყველაფერი, ვანა რაღა და დუში. ხო და ვანაობთ ისე მოვდივართ, ან ფიზიკურად იქიდან ვერ გამოხვალ. ხო და რადგან ესა აბანოში აქ შესვლა აღარ მჭირდა, ეგრევე პირდაპირ მივდივარ და აი ვეგდები ხოლმე, აი ძალიან ეს ორი დღე ძალიან მართლა მაგარი მუშაობა იყო და საერთოდ არაფერზე არ მეტყობა დაღლა. დაბლა ფეხები. ამიტომ ძირითადად რო დგევარ და განა ახლა აქამდეც ხო მაგაზე მაგრა მუშავე, მაგრამ ეს თურქეთის ის არ გამოსულა ჯერ გზავრობისა. იმიტომ რომ მახსენებს ხოლმე თავს კიდე რა და დღეს კი მეზარება ბოდიალი თბილისში, მაგრამ შანსი არ არის, უნდა წავიდე. ანუ დღეს ყველა მიზის გარეშე უნდა წავიდე, იმიტომ რომ ნინოს წამალი პირველ რიგში და მერე ტელეფონები. მაგ ყველაფერს მეგონი ვარ კეთილში ვიზავ რა, იმიტომ რომ ვარ კეთილში უფრო მეტი ტელეფონების რაღაცა არის, მაგრამ მე როდესაც შარშან წინ თუ რა შარშან 1-5 წლის წინ უფრო სწორედ ჩემი ის ვიყიდე Redmi. ვერსად ვერ დავაკვრევინე, სამგორში დამიკრეს მარტო და დიდი შანსია რომ სამგორში ყველაზე მაგრად სამგორში ვიშოვო ეგ. გუშინ მინდოდა ვიდეოს ჩაწერა. უბრალოდ სურვილი მქონდა, მაგრამ არა, მეცე როგორ მოთქო, განწყობაც მქონდა, სურვილიც მქონდა, მაგრამ თავი არა მქონდა და სადღაც 1 საათი თუ რაღაცა გარეთ ტახტზე ვიჯექი, ხალათი თაურა კარგი იყო და ჯერ ის რომ უყურე დათუნიას ვიდეოს, თურქეთის დათუნიას ვიდეოს. ამას რომ ვუყურებ ხოლმე ამ ვიდეოს, ალბათ 10-დან 5 ჯერ მე ვუყურებ. ამას რომ ვუყურებ ხოლმე, ვიაზრებ კიდე რა კარგი იყო იქ. ძალიან მაგარი. აი რატოა კარგი ვიდეოების გადაღება? ანუ ინახავ მოგონებებს. ეს ჩემთვის YouTube არხი არის ვიდეო დღიური. ძალიან ბევრჯერ მინახია ჩემი ძველი ვიდეო თუ როგორი პატარები იყვნენ. წარმოიდგინეთ 1-3 წლის წინ იუანი იმდენად სხვანაირი იყო, რომ ეხლა ვფიქრობ, რომ ანუ მაშინ რო აღვქვავდი, რომ დიდი იყო, თურმე რა პატარა ყოფილა. ეხლა დეთა შედარებით. აი ახალი წლის ვიდეო, როდესაც ყველანი ვიყავით ჩართულები და ყველანი იმას შვებოდით, რა ქვია, მუშაობდით, იქ კაკალს ამტვრევდნენ და კუდაც პატარა იყო, არ იყო ესეთი გაუბედურებული. ეგ ვიდეო ძალიან მიყვარს. ნინო და ბარბარე რო აქ მაიონეზის მასალას ჭრიან და რაღაცა ძალიან ის არის ესეთი ვიდეო. ოკეი, ოვა. ვიღაცას დრუჟბა აქვს ჩართული, ან არა, დრუჟბა არა, უფრო ბალახის საკრეჭი. გუშინ წინ სალაკას რო კიდებთ იმაზე რა ქვია რა, შესაბოლოდ რომ უნდა წავიდეს და რაღაცა ჯერ რო ყური რეცხავთ და იშრება სათითელს და რაღაცა ათხოდები რჩება რა სხვადასხვა თევზები და რომელსაც ან სხვანაირ თევზი, იმიტომ რომ ოკეანის თევზი მოდის და საერთოდ რაღაცა სხვა სახეობა მოყვება, ან გადატეხილია და ამებს არ უშვებ. და საკმაოდ ისეთი რაოდენობა გროვდება ხოლმე და არ ავყრით. ხან აკავში წავყავთ, ჩავიწე და მე წაიღოს არ მოშვებით. კატების მეტი რა არის იქ. ახლო არ მოდიან სხვათა შორის, აი ქრიყის პირას არიან და არ ყრით ხოლმე ჩაგოქ საკმაოდ ცოტა ისეთ მანძილზე და უყრით რომ კატებმა ჭამნე ხო სიბოროტია გაიტანო და იმ ნაგავს გააყოლო რომელიც მიაქვთ ხოლმე რა ზოგადად ეხლა აბა წარმოიდგინე იქ რო ნარჩენი დატოვო რა მოხდება. ხო და ესა მივდიოდი და კატას ხედავდი რა და ცოტა ახლო მივალ მეთქი და დავუყრი და ფეხებთან გველი გამიძვრა. კი დავიყვირე. მაგრამ ისა რაღაცამ გადამიარა ეს და კი ვიცით ანუ არიან იქ. იქ კი არა, აქაც არის, ყველგან არიან. გზაზე რო გადიხარ დაჭყნებილები არიან სულ. ოღონდ ისა ხო გველი ხო, მაგრამ წესით არ არის გველი, მაგას ქვია ისა ხო კერა როა, უფეხო ხვლიკი. ანუ წესით ეგენი როდესაც არიან, სხვა საშიში გველები არ არიან, მგლები უნდა მეკო. გველები არ არიან, ხო, მაგრამ ხა ვიზუალურად გველია, ხო? და რაღაცა ამ ხელა კუდმა გამირბინა წინა და რაღაცა ცივმა ეკალმა დამაყარა. მერე დამაინტერესა და გავდიოდი რომ ენახა. და ესა. ვეღარ ავნახე. თუმცა ძალიან ხშირი არის, მიუხედავად იმისა, რომ ეხა ბალახის კრეჭვაზე გამახსენდა. სულ ეს არის, რა ქვია, ოდნავ ბალახი წამოიზრდება ასუფთავებენ. მაინც არიან. ყველგან არიან. მეგონი ხა ეგ რო გადავიდი, სადაც კუდა არის, იქ არ არის, როგორ არის? ყველგან არის. მაგრამ თითქოს ვიაზრებ იმას, რომ ანუ ეს არ არის გველი რა. ხო და ის შიში არ მაქვს. ადრე უფრო მქონდა შარ წინ. წელს მევჩი. აი თუ გამოველი მან დაქლემო მათგან ახე. დღეს ცოტა მეტად მექნება ალბათ რამე რუმე საქმეები, იმიტომ რომ დღეს ხო იცით ხუთშაბათი დღე იმ ერთი კვირის თუ ამ დღეების ის არის რა, ეს დღეები რო ვერა ვარ სახლში ხოლმე კარგად ნორმალურად და ხარისხიან, თუ ვერც ვიყავი. მოვიდოდი თუ არა. ხო და ეგ მოსაწესრიგებელი მაქვს ეს რაღაც რუღაცეები იქ სადღაც დაბლაბუდაა გაბმული, იქ რაღაცა მტვერია, მტვერი არ არის მიწა. ყვავილების წყლები და რაღაცა დღეს საფოსფოსო თემა მაქვს და სანამ იქ ყავას დავლე, ჩავწერ ვიდეოს და სანამ გავიქცევ. იმიტომ რომ უნდა გავვარდე და მოვვარდე რა, ის როლი მაქვს სიტყვის მნიშვნელობით. რამდენი ხანია სერიალის თვითონ აღარ მიყურებია, ის დაქირავებულ სიყვარულს ვუყურებ, იცით თქვენ, მithქვია. მაგრამ ესა რამდენჯერად ჩავთებ გუშინ და გუშინ წინ წამოწოლილ პოზაში ამომქრამე და რა ვიცი, რომელ სერიალზე გამეღვიძა კაცმა არ იცი. წავედი. მეზარება, აი მაგრად მეზარება მარშრუტკაში გასვლა და წასვლა. რომელი საათია? 9:05-ის. 25 წუთიას ვერ მოვასწრებ. 15 რო კლია იმას გავყვები და ესე იგი 10:15-ია კლია, ვიქნებით 11-ის ნახევარზე იქ, 11 საათამდე რომ მოვადა 12-ის 5 წუთიას რო გამოვყვე. არა, 15 წუთიას. 12-ის 5 წუთიანი არ არის. 12 საათზე უნდა ვიყო სახლში. ნახე თავგეკნი. აი მაგიტო არის რა და ძალიან მაგრად მიხარია რომ აქ დავიბადე. ჯერ ის რომ არ ტყოფი მართლა უზომოდ მიყვარს. აი ასოების თანმიმდევრობას რო დავინახავ, სადაც მარტყოფი წერი. აი ხვდები რომ რაღაცა ის ჩემია რა, აი იმდენად ხო და ვერ წარმომიდგენია ვერსად სხვაგან ჩემი თავი. ერთი ისა კაი კიდე რომ ანუ ესე თბილისში რამე დაგჭირდება. აი რო ჩახვიდე იმ წუთას გაკეთე მოტრიალდე 1:20 წუთი გჭირდება. გზიან ყველაფრიან, 1.5 კაი მაქსიმუმ. ბევრჯერ იგი ანუ მარშრუტკა რო ჩადის და დგება 15 წუთი და მერე ტრიალდება. ბევრჯერ ანუ იმ მარშრუტკასვე გამოვყოლი რო. ეხლა სამგორში არ გავყვები, ჩამოვალ ვარ კეთილთან. ის წავა სამგორში და სანამ ის სამგორში წავა და თავის ადგილზე დადგება და იდგება ის იმდენი ხანი. მე ვარ კეთილში მოვირბენ ამ ყველაფერს. აფთიაქსაც და იმასაც, რაზეც მივდივარ. ახლა ზოომაღაზიაშიც მინდა რომ ინდაურისთვის გრანულები უნდა ვიყიდო. წესით ვიყიდი ცოტა. დღეს თუ მომიყვანეს უკვე უნდა მზად მქონდეს. გიორგის უთხარი ჩემ ძმას რაღაცა ვიტამინებს და იმებს ასმევს ხოლმე ინდაურებს. მე არ ვიცი ინდაურების მომავლა თქვენც კი დამიწერეთ, რომ ცოტა ისეთი სხვა თემაა ქათამთან შედარებით. ქათამი უპრობლემოა ძალიან. ხო და რაღაცა ანტიბიოტიკები რაღაცები დღეს უნდა გავაზავო. და ამომიტანს ნაწილს, რომ ეხა ორ ჭუკიას დავალებინებ რა და. ნუ ზოგადად ეხა ყველაფერი სწავლის იბით არის და რაღაცა რა ვიცი. მეც ივნიავს არ მივაკარებ, ვეცდები ყველაფერს. იმედია, რომ თან როდესაც ნაჩუქარია, ჩემმა თანამშრომელმა მაჩუქა. როგორც ეს პატარა ვარიკელები. მიყვარს რა ამის მოვლა პატრონობა და რაღაც. ხო და ძალიან ვეცდები, რომ ცივნიავი არ მივაკარო და იმედია გამომივა. ლაშას გაუხარდა, ვაი ჭუკიებიო. ხო და ეგ კი ზამგორში უნდა ვქნა და რა ვიცი. ვეცდები ყოველ შემთხვევაში რომ ძალიან სწრაფად გავაკეთო, ამიტომ პრაქტიკულ ფეხსაცმელებს ჩავიცმევ, გუშინ რაც მეცვა სამსახურში თეთრი ტაპკებია და აღარ გავრეცხე, არ დავასვალო, მეთქი დღესაც ვირბენ და მერე ვიზვარ. ჩემ ტელეფონს ახალ ტელეფონს. ჯერ ძალიან ვეცადე, არ ვიცი. ვაიმე ფისოს წაიყვანე. უყურეთ ახლა. სად მიყავ, გოგო, სად მიყავ, შვილო, სად მიყავ? ერთი უნდა გამოყვერთ, სად მიყავ, ესა ნახე. იქით არ არის ადგილი. აი რატომ მომიყვანე, დე, რატომ სად მიყავ? ჰა, სად მიყავ, ჩემო ლამაზო? სად მიყავ ეს ბავში? წამოდი ხა, მოდი, ჩქარა მაღლა. დროზე მიდი ჩასვი. ნახე რა სოყარელია. მოდი. უნდა გაგამწარო შენ, ჩქარა მიდი. ჩასვი ხა, საიდანაც მოიყვანე, მიდი დროზე. წაიყვანე, ჩასვი. ჩქარა. წაიყვანე. ისევ მოყავ. ერთი მაინტერესებს სად წაიყვანე. აი ქონა შევიდე, დავებალო და აი იქ შეყავ ხოლმე და ტკარები დაუკეტე ერთი და რა სიზავს ერთი მაგე დაკეტილი დახვდა. მოტრიალდი არა აღია. მოტრიალდი. ფისო არ არის დედი ღია, მოდი ჩემო ლამაზო, მოდი. იქ უნდა რომ შეიყვანოს. ხო ხედავ რო არა აღია, არა სადღა მიყავ, წადი. ნუ გეშინი არ წაკართ. ჰა, ცოდუადე, რო დაათრევ, ნახე დი ბეწვარი და ცოდუარი რა არის რა. წამოდი ახლა ჩქარა. წამო. ო, ლოპატა, წამომყევი ჩქარა. ანუ ხო ვიცი, ხა პირველი შემთხვევა არ არის, კატა არა პირველად არ ამყავდა, ვიცი რომ დაყავ სხვადასხვა ადგილას. სადაც ამას მიყავ, არ არის აი ისეთი ჩავარდება და მოუკვდება იქ. წამო ჩემო პატარა, დედამ რატო გაბენინე? რა გაქნა? რა სიცოცხლე ხარ? აი მე პატარა თათოები აქვს. წადი ხა ჩადი ჩქარა. აი მე ბავში გაბრაზდა ძალიან, ძალიან. ჩემი ლამაზი. აღარ დაგინახო მაგეთან ამოსული. ბატი. ვერ გავაგებინე რომ მაგაზე უსაფრთხოთ ვერსად ვერ ეყოლება. აბა ეხა მოვიდე შენ აქლემო. აბა ეხა წაჩქარ. მიდი. დღეს საერცხის დღეც მაქვს. მოკლედ დღეს ყველაფრის დღე გვაქვს და კაი რომ მოვახერხე თქვენთან. მოსვლა. წავედი ხა დაგემშვიდობებით. მოწესრიგდე, მგონი ეხა რომ კატა მაქვს ცხვირში. პატარა კუნუდი. მოწესრიგდები და გავიქცევი და რა ვიცი, თუ მოვახერხე, ამიხენია ვარ კეთილ შენ რა ყოფილ ხართ. დროებით.